ამ ვიდეოში ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია ექსპონენტური მრუდის მარტივად აგება. და ამ შემთხვევაში ეს ექსპონენტური მრუდი, რომელსაც აქ ხედავთ, არის არც ეწრედის ბუნებრივი რეაქცია, რომელიც რამდენიმე ვიდეოს წინ ვიპოვეთ. ამ შემთხვევაში ეს ცისფერი ფერით მოცემული მრუდი არის ძაბვა, რომელიც არის მოდებული ჩვენს კონდენსატორზე, BT. და ბუნებრივი რეაქცია იმას ნიშნავს, რომ საწყისი ძაბვა, რომელსაც აი ეს წყარო გაწყვიდა, იყო რაღაც V0-ი ძაბვის ტოლი, ანუ აი აქ იყო რაღაც V0-ი, რომელიც ამ შემთხვევაში ერთი ტოლია და შემდეგ ის დაეცა 0-ამდე ექსპონენტურად, როგორც უკვე გვაქვს ნაპოვნი. და ახლა შეგვიძლია ზუსტი ფუნქცია ჩავწეროთ, როგორც ვიცით, ზუსტი ფუნქცია იყო ექსპონენტური კლების ფუნქცია და გვქონდა V0-ი გამრავლებული e ხარისხად - t შეფარდებული r c-ზე. სადაც R და C იყო წინაღობა რეზისტორის და კონდენსატორის ტევადობა. ახლა პირველი რამე, რაც შეგვიძლია ნახოთ აი ამ განტოლებიდან, არის რომ საწყისი ძაბვა, რომელიც გვაქვს მოცემული, არის V0-ის ტოლი. აი ეს არის V0-ი და ამ შემთხვევაში გვაქვს მოცემული როგორც 1, მაგრამ შეიძლება ნებისმიერ სხვა მნიშვნელობის მატარებელიც იყოს. შემდეგი კითხვა, რაც შეგვიძლია დავსვათ, არის თუ რა ხდება აი ამ მომენტში, როდესაც ძაბვა იწყებს საწყისი მნიშვნელობიდან V0-დან კლებას ექსპონენტურად. რა თქმა უნდა, ძაბვა აქ არის V0, მაგრამ გვაინტერესებს რა იქნება აი ამ მრუდის დახრილობა, ანუ ამ ექსპონენტის ექსპონენტური ფუნქციის დახრილობა აი ამ მომენტში, როდესაც t არის 0-ის ტოლი. და იმისთვის, რომ გავიგოთ დახრილობა ამ მომენტში, პირველ რიგში უნდა გავაწარმოოთ ჩვენი ფუნქცია t-ს მიმართ. ანუ ჩავწერ ddt f(c), რომელიც იქნება პირველი წარმოებული დროის მიმართ აი ამ ფუნქციის v0-ი e ხარისხად -t შეფარდებული rc-ზე. და პირველ რიგში, რადგან v0-ი არის მუდმივა, ის უბრალოდ გამოვა გარეთ, არ გაწარმოვდება და შემდეგ e ხარისხად -t შეფარდებული rc-ს წარმოებული იქნება -1 შეფარდებული rc-ზე. ეს ექსპონენტიდან გადმოვიდა და გამრავლებული თავის თავზე. და მოდი კიდევ ერთხელ გადავწერ. საბოლოოდ მივიღებთ -v0-ის შეფარდებული rc-ზე და აი ამ ექსპონენტურ ფუნქციაზე ნამრავლს. და ახლა ჩვენ, რადგან t უდრის 0 მომენტში გვაინტერესებს დახრილობა, შეგვიძლია უბრალოდ ავიღოთ t და ჩავსვათ t-ს მაგივრად 0 აი ამ განტოლებაში, რაც მოგვცემს -v0-ს შეფარდებული rc-სთან. და ეს ექსპონენტი გაქრა, რადგან e ხარისხად -0 მოგცემდა 1-ს. და აი ეს არის ჩვენი საბოლოო დახრილობა, რომელიც აი ამ ფუნქციას გააჩნია, მხებს გააჩნია t უდრის 0 მომენტში. ახლა შემდეგი შეკითხვა, რაც შეგვიძლია გქონდეს, არის რომ რა მომენტში გადაკვეთს აი ეს მხები, თუკი წარმოვიდგენთ, რომ ისაა ეს გრძელდება. აი ეს წრფე რა მომენტში კვეთს დროით ხას? ანუ რა არის რა დროს მოხდება ჩამოსვლა v უდრის 0-ამდე და გადაკვეთს დროით ღერს. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება შეგვიძლია, ამის პოვნა შეგვიძლია, რადგან გვაქვს უბრალოდ წრფის განტოლება, ანუ წრფე გვაქვს, რომლის განტოლებაც შეგვიძლია გამოვსახოთ. და წრფე შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც y უდრის mx + b, სადაც m-ი არის დახრილობა და b არის საწყისი მნიშვნელობა. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენს n-აზე რო გადავთარგმნოთ, ჩვენ წრედის n-აზე რო გადავთარგმნოთ, y იქნება უბრალოდ ძაბვა, რომელიც v-თი არის მოცემული, დახრილობა ვიპოვეთ, რომელიც იყო -v0-ი შეფარდებული rc-სთან. x-ის როლს აქ დრო თამაშობს, რადგან დროითი გრაფიკი გვაქვს აგებული და ასევე გვაქვს b, რომელიც იყო საწყისი მნიშვნელობა v0-ი. და იმისთვის, რომ გავიგოთ რა მომენტში მოხდება აი ეს გადაკვეთა, შეგვიძლია უბრალოდ აქ აი ამ განტოლებაში ვთქვათ, რომ v არის 0-ის ტოლი, ანუ როდის დაეცემა ეს წრფე საკმარისად, რა მომენტში დაეცემა იქამდე, რომ v იყოს 0-ის ტოლი. და შეგვიძლია მაგისთვის უბრალოდ ჩავწეროთ, რომ 0, რომელიც იქნება v, უდრის v0-ს გავიტან ფრჩხილებს გარეთ, v0 გამრავლებული 1 - t შეფარდებული rc-ზე. და ამის ამოხსნა ძალიან მარტივია, ნუ ერთი გზა ამოხსნის არის, როცა v0 არის 0, მაგრამ
მაშინ საინტერესო არაფერი არ ხდება, არც ექსპონენტური ფუნქცია არ გვაქვს, უბრალოდ ენერგია არ არსებობს ჩვენ სისტემაში. და რა თქმა უნდა, მეორე ამონახსნი არის, რომ 1 მინუს t შეფარდებული არც c-ზე იყოს 0-ის ტოლი. რაც იმას ნიშნავს, რომ t შეფარდებული არც c-ზე უდრის 1-ს და შესაბამისად t უდრის არ c-ს. და ეს არის ის დროითი მნიშვნელობა, რა მომენტშიც ჩვენი ეს საწყისი დახრილობა ექსპონენტური ფუნქციისა კვეთს დროით ხაზს და აი ამას RC მნიშვნელობას ხშირად ვეძახით ხოლმე დროის მუდმივას. და რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია, რომ V0-ს არ ქონდა მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ჩვენი საწყისი ძაბვა არის 100 თუ 1000, ნებისმიერ შემთხვევაში აი ეს წრფე, საწყისი მხები, აი ამდენ დროში გადაკვეთს ვეუდრის 0 ხაზს. და ამ შემთხვევაში შემდეგი რამე რაც შეგვიძლია რომ გავიგოთ, არის რა მნიშვნელობა აქვს თვითონ ძაბვას აი ამ მომენტში, როდესაც t უდრის rc-ს, ანუ გვაინტერესებს აი აქ რა არის ძაბვის მნიშვნელობა. აი ეს მნიშვნელობა გვაინტერესებს. და ამის გასაგებად უბრალოდ გამოვიყენებთ კვლავ იგივე ფორმულას, რაც აქამდე ვიყენებდით. ვიცით აი ამ რუდის ფორმა, v0 x არის ხა მინუს t შეფარდებული r c-ზე და ამ შემთხვევაში გვაინტერესებს, როდესაც t უდრის r c-ს, რა იქნება ჩვენი ძაბვა. და შეგვიძლია უბრალოდ ჩავსვათ t-ს მაგივრად r c, რაც მოგცემს ძაბვა უდრის v0 გამრავლებული x არის ხა მინუს r c შეფარდებული r c-ზე, რაც შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც v0 გამრავლებული x არის ხა მინუს 1. და e არის დაახლოებით 2.7 და x არის ხა მინუს 1 მოგცემს დაახლოებით 0.37-ს, ანუ 37% საწყისი მნიშვნელობისა. აი აქაც გადავწეროთ ეს ყველაფერი, ესე იგი 0.37 v0 იქნება ძაბვის მნიშვნელობა t უდრის rc დროის შემდეგ. ანუ აქ ჩამოვიდა 37%-ზე საწყისი მნიშვნელობისა. და აი ეს ორი ფაქტი, რომ t უდრის rc-ზე ჩვენი ძაბვა ეცემა საწყისის 37%-ზე, ხშირად დაგვეხმარება ხოლმე, რომ ძალიან მარტივად კომპიუტერის გარეშე უბრალოდ ფურცელზე ავაგოთ ხოლმე ექსპონენტური მრუდები, მით უმეტეს როდესაც მსგავს წრედებთან ვიწევს მუშაობა. და ამ იდეებზე შემდეგ ვიდეოში უფრო დეტალურად ვისაუბრებთ.